მოგესალმებით, თქვენ უყურებთ Facebook Reviews. მოგესალმებით, რომ ყველაფერში კი სინდრომის მქონე სუბიექტებს ზოგადად ყველას ნიფხვებში წინდებსა თუ ასე ვთქვათ პირად სივრცეებში ქექვა ახასიათებთ. ამის ნათელი მაგალითი ეროვიზიის დირექტორი, მეგაშოუს ჟიურის წევრი, პოტანცოვკის ანუ ქვემორეცეკვის უბადლო მცოდნე, კულინარიული შოუს წამყვანი გაზპრომთან მებრძოლი რაინდი და მიხაილო სააკაშვილის კარტრიჯგამოლეული ქსეროასლი ნიკა გვარამია. ამას წინათ ნიკა გვარამიამ თავის Facebook კედელზე კალაძის ფოტო გამოაქვეყნა, სადაც იგი მილანში დალაქთან იმყოფება. მისეულად, ანუ ოდნავ იაზოდ, შემდეგი რამ დააწერა. როცა შენი ქალაქის მერი მილანში დაფრინავს თმის შესაჭრელად. So cute. ეს ახლა ამას ისე გამოუვიდა, თითქოს მისი ქვეყნის პრეზიდენტი საშოპინგოდ მილანში კი არ დადიოდა, არამედ სულ ლილოს ბაზრობის დახლების ტკეპნით იყო დაკავებული. ხსენებულმა სტატუსმა ნება და ღელვა და შფოთის ცუნამი გამოიწვია. მაგალითად, ელენე ბერიძემ ყველაფერში ჯანსაღი, თუმცა გვარამიასთვის არც ისე სასიამოვნო კითხვით მიმართა. თქვენ წარმოიდგინეთ, მას თავიც კი ამართლებინა. როგორც ხედავთ, მამუკა გამყრელიძე აღნიშნული სტატუსის ქვეშ პატარა კომენტარს წერს. მილანიცაა და მილანიც, ფორ სიზონში იკრიჭავს თმას. იქვე 100 მეტრში არმანი ჰოტელ არის და მიკვირს იქ რატომ არ დადის. არმანის სახე იყო მაინც. რაზეც ელენე ბერიზე პასუხობს. და რა პრობლემაა? როგორც მახსოვს, არც მერობამდე ჰქონია ფინანსური პრობლემებიო. ნიკა გვარამია აღმოცენდა და ელენეს უპასუხა. რა შუაშია ფინანსური პრობლემები? თბილისის მერი ზოგადად თმის შესაჭრელად რომ იცლის, ეგეც კი გასაკვირია, არათუ მილანში. და ასევე ზოგადად მილანში თმის შესაჭრელად ფრენა ხამობა და ქაჯობაა და დაცინვის უფლება მგონი არავის წაურთმევია. ბატონმა მამუკამ აშკარად ფინანსებზე გაამახვილა ყურადღება და მაგიტომ ვახსენე მეც. მილანში მარტო თმის შესაჭრელად იყო წასული? ნიკა გვარამია ამ განმარტებით ჭიდილში არ მიატოვა მამუკა გამყრელიძემ, რომელმაც გაუგებრა ცნობ ბრენდული ახსნა მისცა სტატუსსა და ფაქტს. გამყრელიძემ აღნიშნა, რომ ყურადღება არა მილანზე უნდა გამახვილდეს, არამედ იმაზე, თუ რა გაუჭირდა თბილისის მერს საიმისად, რომ თმას მილანში მდებარე სასტუმრო ფორ სიზონში იჭრის და არა 100 მეტრში მდებარე სასტუმრო არმანიში. თუმცა რამდენად უჭამა ელენე ბერიძემან, რომელიმე ჯანსაღად მოაზროვნე ფებე მომხმარებელმა თემის მსგავსი პრაფანული გადათამაშება გვარამია გამყრელიძეს, ეს სხვა საკითხია. ქალბატონო ელენე, რაღაც უცნაურად იგებთ წაკითხულ ტექსტს. რადგან წაკითხულიდან შინარსის გამოტანა გიჭირთ, შევეცდები აგიხსნათ. მე ყურადღება გავამახვილე სასტუმროს ბრენდზე, რომელშიც აღნიშნული სურათია გადაღებული და გაკვირვება გამოვხატე იმაზე, რომ სულ რაღაც 100 მეტრში დგას არმანის ბრენდის სასტუმრო და რა გაუჭირდა კალაძეს ამ 100 მეტრის გავლა, რომ მშობლიური ბრენდის სასტუმროში გაეკრიჭა თმა. ფინანსებზე ვერ გავამახვილებდი ყურადღებას, რადგან წარმოდგენა არ მაქვს რა ღირს გაკრეჭა გნებავთ ფორ სიზონში, გნებავთ პლეხანოველ სერჟიკასთან, რადგან 30 წელია თავად ვიპარსავ ჩემს 7 ღერთმას. ძალიან დიდი მადლობა ბატონო მამუკა განმარტებისთვის, მაგრამ თქვენი ორივე კომენტარიდან გასაგებია, რაზეც აკეთებთ აქცენტს. მილანში სასტუმროების განლაგება კარგად გწოდნიათ, ვერაფერს ვიტყვი. ეს ის იყო და უნდა დამესრულებინა ჰორმონალური პრობლემების მქონე მარადჟამ ყმაწვილი გვარამია სტატუსის ქვეშმობნეული ბრილიანტების ქექვა და აი ამ კარგ ოჯახში გაზრდილებისთვის შეუფერებელ დიალოგს დავაწყდი. Facebook მომხმარებელი თათა ლაღაძე ნიკა გვარამიას უკომენტარებს. რატომ გოიმობ და ვითომ რატომ ტიპობ? სულ ჩვენი ფულებით დადის მილანში და მერობამდე არ ჰქონია იმდენი შემოსავალი, რომ იტალიაში წასულიყო, ხო? ძალიან გიჭირს. რაზეც გვარამიამ პასუხი არ დააყოვნა და თათას მისწერა. თათა რომ შენი ქათმის ტვინით არ გინდა? თუ არ გინდა, მაინც გვინებ კალასთან. არა, მე როგორც კარგ ოჯახში გაზრდილი გოგო, ნამდვილად არ გავამახვილებდი ამ თანამდებობისთვის შეუფერებელ უშვერ და რაღაცნაირ რეპლიკებზე ყურადღებას. თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ ცოტა ხნის წინ პროვინციელ და ამბიციურ კულინსტარ გვარამიას მსგავსი დამოკიდებულებები ხშირად ახასიათებს, მაინც ვალდებულად ჩავთვალე თავი, ყოველივე ეს თქვენთვისაც მომეყოლა. რა შეიძლება ითქვას დასასრულს? როგორც აღმოჩნდა, მედიის მამა და დემოკრატიის ბოლო იმედი, კულინარიული შოუს წამყვანი ნინძა, მარჯიელას ბრენდის ფანი ძალიცველი ბიჭი გვარამია, როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს, კვლავ მისეულ კარგ ფორმაშია და არ წყვეტს პერიფერიულ მგზნებარე შეტევებს. Ну, პრინციპში ეს მისი ნება და უფლებაა. დღეს ამით გემშვიდობებით, მომავალ Facebook Review-მდე.